სადღაც შეიძლება შემეცოდოს. ეხლა არიან ქალები, რომ მე გადავიხდი. მე გავაკეთებ. და ამ დროს გრძნობ, ან რაღაცა ბოლო თანხა აქვს და უნდა რომ ჩაგირიცხოს და მე მოგცემ, არა არ გინდა. და აი ამ დროს ეს აი არა არ გინდა რომ ჩნდება, ჩემ თავს ვაჩერებ, ანა, ერთი წამი, სტოპ, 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 სტოპ. ვინ არის ეს? ვინ საუბრობს შენს მაგივრად? რატო გეცოდება? დედა იცითები? რაღაც ეგეთი ხო და ჯერ მეცოდება, ვიცი რომ ბოლოა და არა. ორი იმდენს მიიღებს. შენ ხარ ამ კაცის რესურსი, ანუ ქალზე არის დამოკიდებული, რამდენად გამოიმუშავებს მამაკაცი რესურსს. და რაც უფრო შთააგონებ, რაც უფრო ინსპირაციას მიცემ, რაც უფრო გამოუღელი იტოვ ჯიბეს. ხო, მით უფრო შეივსებს. კი, შეივსებს, კი, მაგრამ რა აი ჩვენთან ამის პრობლემა არის, მართლა ძალიან სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ რა ვიდეოც არ უნდა დავდო რაღაც ქალის და მამაკაცის ურთიერთობაზე, თქვენ ქალები მერკანტილურები ხართ. თქვენ მხოლოდ ითხოვთ და ბიჭო, გაუკეთე, რა იყო, დაგაკლდება, უყიდე ეს ყვავილი, უყიდე ეს iPhone-ი და კი წამოვიდა ეს აგრესიული ტენდენცია, რომელიც გულისამრევია მესმის. რა ტენდენცია? აი ეს რომ iPhone-ი მიყიდე, ყვავილები მიყიდე, კაცმა უნდა გამიკეთოს, ისიც თუ კაცმა საჩუქარი, კაცი არა ვალდებული საჩუქარი გამიკეთოს, მაგრამ მე ავარჩევ იმას, ვინც გამიკეთებს საჩუქარს, თუ რაღაცა ეგეთი რა, ანუ ძალიან ისეთი აგრესიული, ასე ვთქვათ, პროპაგანდა მიმდინარეობს, რომ კაცმა უნდა გააკეთოს.